Yani çekseba kanatı bas, ko, seksüel bir xalis adam yaşıyor. Kanatı da kargi adam yaşıyor. Da kanatı da bas bevri sikete boks adam yaşıyor. Da martılat kanatı da kanatı da bir adam yani çodni didir deba da bevramızı aks story zarmut gelir. Magram kanatı da romelit motkotili az ne obas şeyleba birikit çudi sakmış moim sahuros da birikit damgupeli iqos da gamanadgurebeli iqos tviton adamianistvis anu tsortna romelsats romelsats me xelaparakop aris sulis tsortna amaze laparakobden qela is ganatsebuli adamianebi romeltatvisats religia iqo nishnelovani natseli tskhovrebis ara marto religia საერთოდ ზნეობა იყო მისთვის ადამიანებული ადამიანისთვის ხო ასე რომ თუ სული გააცრთნა ადამიანმა და ჰარმონიაში არ მოიყვანა თავის ცოდნასთან ერთად მაშინ აი ესე კიდევ ერთხელ ვთქვი მოწყვეტილი მხოლოდ ცოდნა მოწყვეტილი სული ცხოვრებას ზნეობრივ ცხოვრებას იქნება ცუდი და უსარგებლო ადამიანისთვის. Რა შეეხება სექსუალურ აღზრდას, მე ვფიქრობ, რომ ჯერ ბავშვებში უნდა აღზარდოთ სწორი ორიენტირები. ეს სწორი ორიენტირი არის ის კულტურული თუ ფილოსოფიური რელიგიური ფასეულობები, რომელიც დღევანდელ აღზრდის პროგრამაში ნაკლებად არის. Ak რაღაცა ცოდნა ეძლევა გარკვეულ წილად ადამიანს, მაგრამ განათლება არ ეძლევა. განათლებაში კიდევ იგულისხმება ის სწორედ აი ეს მთლიანობა, ერთობლიობა ადამიანს ფსიქიურ, სულიერ და ფიზიკური სწორი ცხოვრება ცოდნა. Და განათლება კიდევ დაკავშირებულია საფრთხო სინათლესთან, რომელიცაც უნდა იყოს ნახსილი ყოველი ადამიანი. Და ამიტომაც საჭიროა რომ ჯერ აი ეს სწორი ორიენტირები ვასწავლოთ ადამიანს, საფუძვლები რელიგიური, რომელიც მას განარჩევს ცხოველისგან და რომ ის არის პიროვნება და რომ იგი არის ღმრთის ხატება, რომ ის არის პირველ რიგში ზნეობრივი არსება და შემდეგ არის სხვა დანარჩენი, რაც ადამიანს მოეთხოვება. Და შემდეგ შეიძლება რაღაც გარკვეული დოზით ისწავლებოდეს, ოღონდ გარკვეულ ასახში და ნორმალური სახელმწიფო. აქ სახელმწიფოს პრობლემა უფრო იქნება ასევე, ვიდრე თვითონ რა სჩადება ამ სექსუალურ აღზრდაში. როგორი იქნება თვითონ შინაარსობრივად, ხო? შეიძლება ეს სრულიადაც ანატომიის შესწავლის დროს ისწავლებოდეს რა გარკვეული რაღაც მცირედი ცოდნა ამის შესახებ და ანდა ასაკი, თქვა უფრო მოზდილ ასაკებში, თქვა ინსტიტუტში ისწავლებოდეს და ასე შემდეგ და რა თქვა სკოლაში, როცა ეს რაღაცა გადაიქცევა კომიკურსა. Ай დღეს ძალიან შეცვლილი ვითარება, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ქუჩაც, ტელევიზიაც, ეს ინტერნეტი უამრავ ინფორმაციას აწვდის თქვენ დოლე ადამიანებს, თინეიჯერებს, რომლის მას სწორად გადახარშვა და შეფასება ნამდვილად გაუჭირდება. გაუჭირდება და არავინ არ იცის რა სტილის და როგორი ტიპის შეიძლება აი მომწიფებულ ადამიანად ან შეხედულებებით ჩამოყალიბდეს და შეიძლება ისეთი შეხედულებების შექმნას განსაკუთრებით არა მარტო ამ სექსუალურ, არამედ სხვა ორიენტაციის ადამიანებთან დაკავშირებით. გარდა ამისა, საზოგადოებაში ისედაც დასავლურში ხომთავესთან, მაგრამ ქართულშიც ნელ-ნელა დაიწყო ფსუბუქი ურთიერთობების ჩამოყალიბება, როდესაც სექსთან მიმართებაში ტრადიცია და ის ველის შემკავებელი ფაქტორები ცოტა მოუძლურდა, თუ შეიძლება ასე ითქვას, და თქვენ კი რა თქვენზე უფროს თაობის ახალგაზრდა ქალბატონებსა და
ვაჟბატონებ შორის არის ეგრეთ წოდებული სულუძერთობანი, რაც დასავლეთში მიღებული ხო ბოიფრენდი, გერლფრენდი და ასე და ასე შემდგომ, ეგრეთ წოდებული სამოქალაქო ქორწინება, ეს ცოტა კი სხვა პრობლემა არის, ასე რომ ვთქვა და მეორე მხრივ უდგება ამ საკითხებს, მაგრამ მე რომ მკითხოს ადამიანმა, სწორედ ის რომ აი ასეთი ძალიან მსუბუქი ურთიერთობები არ დამკვიდრეს ჩვენ საზოგადოებაში, აუცილებელია ერმას და ბერმაც ვიფიქროთ იმაზე, რომ აი ამ მოზღვეული ინფორმაციის ეპოქაში, როდესაც მართლაც ჩემს შვილისთვის, ჩემზე უკეთესად შეუძლია მოიპოვოს ნებისმიერი ინფორმაცია ინტერნეტის მეშვეობით და ვერ აუგრძალავ, ამავე რამდენხა შეიძლება აუგრძალოთ თქვენი ასაკის ადამიანს, რომ ან ინტერნეტი შეუძლებელია, ხო? ამიტომ ჩატრევა ჩაყოლა ჯობია იმ გაგებით, რომ ამ ადამ თქვენთან უკვე ტოლებივით უნდა საუბროდეს. სკოლამაც უნდა შეიმუშაოს ძალიან ასე ვთქვათ ტაქტიანი ისა, რომ ამან სიცილკისკისი არ გამოიწვიოს, რაღაც მასაევლის ავტორის ტეტის დაცემა არ გამოიწვიოს, იგივე მშობლის და რაღაცა, რომ ეს არ არის აი წამოსაკრავებელი რთული პრობლემა. იმიტომ შენ თქვენ შეიძლება შემდგომში სულიერად კულტურულად დაგიმახინჯდეთ ცხოვრება. იმდენად რაღაც ათასნაირ საიზღარ ინფორმაციაც მიიღოთ ამ ყველაზე, შეიძლება ასე ვთქვათ მე რომ მკითხოს ადამიანურ და ადამიანისთვის ყველაზე ალბათ აი რომ მარტო სექსი არა, ეროტიკა და სიყვარული არ არსებობს ამის გარეშე, ასე რომ ვთქვათ, და თუ კი ეს გაუკომფორტებულად იქნება გაგება, მე ვერაფრით ვერ მივიღებ იმას, რაც რამდა კარგი რომანები იკითხოს თქვენი ასაკის და მომდენო ასაკის ადამიანებმა, თუ ის გაუკომფორტებულად ესმის სექსუალურ ტოლები და ასე და ასე შემდგომ და ეს ჩვეულებრივი ბუნებრივი მოვლენა და ასე შემდგომ, ამას შეიძლება უფრო უარესი შედეგები გამოიწვიოს და გამოიწვიოს სწორედ დღეს. და ძალიან ბევრი ჩემს მენდია საკმაოდ განათლებული და კულტურული და ინტელიგენტი საზოგადოებაში ადამიანისგან ესეთი შეფასება, რომ იცით რომ ჩვენთვის არავის უსწავლებია, მაგრამ ჩვენ ყველაფერი ფერი დავალაგეთ ჩვენ თვითონ. საკმაოდ ისეთი არგუმენტია რა. Parasavcı nadreden bu evde takım da kartola bir bolu bolu. Magra mertlini tutun, mertlini var ekim, o seksu patologi da mağuk şeyhe bağda mertlini rolü tasak seksuallı problemi. Bunun problemi bey partner tutan seksuallı rurter to biz duruyoruz. Sakma ot xşiriya problemi bey. Romlevi çiteba arab tukat rayme dava de biz ponz yaramet. Sored gama უცნელობის, უცოდინარობის, საკუთარი სხეულის უცოდინარობის, საკუთარი ფიზიოლოგიის უცოდინარობის, დაბალი სექსუალური კულტურის და ეს იყოს საკუთარი ასე თქვა სექსუალურობის მიუღებლობის ნიადაგზეც კი. შესაძლებელია იყოს, მაგრამ პრობლემა ერთია, ვინ და რა კვალიფიკაციის ხალხი მიეწონებს ხო მიწოდების ფორმაზე. Принципში პრობლემა ამასაკში აქტუალური ახლა და როგორც წესი თვით განათლებაც ხდება, თუ არ არის პრობლემა და რესურსების მაძიებ საერთოდ ინტერნეტით, არც დიდაც ლიტერატურით. შესაბამისად მოთხოვნა ამაზე დიდი ამასაკში, ძირითადად მეტი. Ну, კარგი იქნებოდა თუ რაკული მიმართულება მოიცემოთ და სწორად ჩამოყალიბებული და ასე თქვა. ამასაკის კონდაკავშირებით მეტყობის რომ ვინ რა განათლებას და როგორ მიიღებს, როცა თვით განათლება ხდება მეტყობაში, ხო? აქ პრობლემა ხომა თვითონ ამ საკითხთან დამოკიდებულების და არა თქვა კონკრეტული დეტალების შესწავლა სექსუალურ განათლებასთან დაკავშირებით. Я пикрю, что შესაძლებელია, მაგრამ უნდა იყოს ზუსტად მითითებული ვინ აძლევს ამ განათლებას და ეს ისეთივე პრობლემატურია, როგორც ჩვენი ჯანმრთელობის პრობლემა. ფიზიკური თუ სულიერი და რაღაცა და როგორც სხვა თემებზე შეგვეძლება ჩვენ თავისუფლად ლაპარაკი, რაღაც უნდა ფორმა მოვნახოთ, რომ ის ინტერესი, რომელიც თქვენი ასაკის თინეიჯერებს და ახალგაზრდებს გააჩნია, ეს იყოს ნამდვილად ბუნებრივად, მეცნიერულად და რელიგიურ, ასე ვთქვათ, მორალურად დაკმაყოფილებული. რომ აი რაღაცა გრძნობები და ტოლები გამიშთა, ის ამბობ ჩვენოდეს, ეს ჩვეულებრივი ადამიანი რაღაცა. ის ამას მოყვება 1000 თქვა ფანტაზიები და რაღაცა, ესეც ადამიანურია, მაგრამ უნდა აუხსნათ ამ შესაძ, რომ არ ასე თქვა, როგორ გითხრათ, აი ფსიქიკურადაც რაღაცა კლანჭებში რაღაცის გავლენის არ მოიცეს, ვაიმე მე მჭირს მხოლოდ ასეთი რაღაცები და თურმე ბუნებრივი ყოფილა და ასეთი რაღაცები. აი კონკრეტულად როგორ გადაწყდება, ეს არის მაინც აი თანამედროვე ჩვენი საზოგადოებისთვის და როგორც გითხარით, ოჯახი, სკოლა, რელიგიური, ეკლესიური,
დაწესებულებანი ერთად უნდა იყოს და ალბათ ახალგაზრდული ორგანიზაციებსაც დიდი როლი შეუძლია ამაში შეასრულოს. მარტო ქუჩას არა, ქუჩაზე უფრო მეტ ინფორმაციას ეხლა თქვი მარტო რო დაждეთ და კომპიუტერთან აკეთებთ. აი ეს თუ ინფორმაცია როგორ გავფილტროთ? რომ ამან თაბრზე არ აგებნიო და უარეს სამყაროში არ გადაგაგდოთ, აი ეს არის საფიქრალი და მართლაც ადამიანი მხოლოდ მაშინ არის ჯანსა პიროვნება, როდესაც მას ასე ვთქვათ მართული აქვს ეს სექსუალური გრძნობებიც, ეროტიკულიც, სულიერ გონითი, მაშინ ხარ მთლიანი ადამიანი, ასე ვთქვათ. არ შეიძლება მხოლოდ ერთ ჩვენს რაღაც ელემენტზე, აი ამ სექსუალურ ტოლვების რაღაც გაუყვართებულ გაგებაზე ძალიან კარგი სულიერების გაგება დავაფუძნოთ. ამ პირიქით ყველაფერი ჰარმონიაში უნდა იყოს. ალბათ ყველაზე კარგი გამოსავალია საბავშვო ბაღის პედაგოგებთან მუშაობა, პედიატრებთან მუშაობა, საშუალო სკოლის აღზრდელებთან პედაგოგებთან მუშაობა. თვითონ კიდევ ერთხელ ხავსოს იმას, რომ ნამდვილად დიდ აუცილებლობას იმას, რომ მოზარდს მანდამე სკოლის მოსწავლეს შეხვდეს სპეციალისტი და კონკრეტულად ასე ვთქვათ სექსუალურობაზე საუბროს, არა ეს უნდა იყოს მიწოდებული ასე ვთქვათ მთლიან კონტექსტში. ბავშვებს აქვთ კითხვები, თქვენ გაქვთ კითხვები ბუნებრივია სექსუალურობასთან დაკავშირებით, წარმოუდგენელია რომ არ გქონდეთ ხო? და ამ კითხვებს თქვენ ასე ვთქვათ ჭირდებათ პასუხი, რადგანაც კითხვა არსებობს. ამ კითხვას ან დასვამთ თქვენ, ან არ დასვამთ. დასვამთ იმ შემთხვევაში, თუ კი ვიყოფათ სითამამე, რომ ეს კითხვა დასვათ, ხო? თუ კი მოძებნით იმ რესპონდენტს, რომელსაც ექნება საშუალება, რომ გაქცეთ, ასე ვთქვათ, სანდო პასუხი. ერთი რომ მას უნდა ენდობოდეთ, მეორე მას უნდა გააცეს კვალიფიკაცია. ხო? კომპეტენტური უნდა იყოს ამ შემთხვევაში. მეორე საკითხი, რომ თქვენ ამ კითხვას არ დასვამთ. არა, შეიძლება ეს კითხვა არ დასვათ, მაგრამ დაიწყეთ ძებნას პასუხის. რა ჯობია? თვითონ ეძებოს მოზარდმა პასუხი იმ კითხვებს, რომელიც მას აწუხებს, თუ მივაწოდოთ. ასე ვთქვათ, რბილად, ლამაზად და ხოლმე შეფუთული პასუხი. სწორი პასუხი.